მასშტაბური პროტესტი მარნეულში შიმშილის ზღვარზე მისული მოსახლეობა საგანგებო მდგომარეობის და მკაცრი კარანტინის პირობებში ქუჩაში გამოვიდა. ქართული რეფორმების ავტორი უკრაინულ რეფორმებს ჩაიბარებს. რა გეგმით მიდის მიხეილ სააკაშვილი რადას დეპუტატებთან, რომლებმაც სააკაშვილის ვიცე-პრემიერობას კენჭი უახლოეს დღეებში გაუყარეს. საღამომშვიდობისა, ეს არის მთავარი 6 საათზე, მე თამარ ბაღაშვილი ვარ. ქართული რეფორმების ავტორი უახლოეს დღეებში უკრაინულ რეფორმებს ჩაიბარებს. უმწავესი ეკონომიკური კრიზისის და მსოფლიო პანდემიის ფონზე მიხეილ სააკაშვილი უკრაინაში უმაღლესი პოლიტიკური თანამდებობის დასაკავებლად ემზადება. საქართველოს მესამე პრეზიდენტს დენის შმიგალის მინისტრთა კაბინეტში უკრაინის ვიცე-პრემიერის პოსტს ჩააბარებენ და მთავრობაში ის რეფორმების პროცესს უხელმძღვანელებს. სააკაშვილის კანდიდატურას სავარაუდოდ პრეზიდენტი დასამტკიცებლად უკრაინის რადას წარუდგენს. ვიცე-პრემიერის პოსტზე კი საქართველოს მესამე პრეზიდენტი დეპუტატებმა კენჭისყრით უნდა დაამტკიცონ. რადას წევრებს მიხეილ სააკაშვილი სამოქმედო გეგმას უახლოეს დღეებში გააცნობს. ნათია გოქსაძე განაგრძობს ახლა თემაზე საუბარს პირდაპირ ეთერში. ნათია, როდის იგეგმება მიხეილ სააკაშვილის მისვლა და მისი სიტყვით გამოსვლა რადას დეპუტატების წინაშე? სავარაუდოდ პარასკევს მიხეილ სააკაშვილი უკრაინის რადაში მივიდა საკუთარ სამოქმედო გეგმას გააცნობს უკრაინელ დეპუტატებს. 4 ფრაქციასთან ექნება მას შეხვედრა, მაგრამ ერთ-ერთი ყველაზე მთავარი და გადამწყვეტი ამ შემთხვევაში არის თავად ვოლოდიმირ ზელენსკის ფრაქცია, რომელსაც ხელმძღვანელობს დავით არახამია და ის უმრავლესობის ლიდერია. თავად მიხეილ სააკაშვილის დამტკიცება სჭირდება დაახლოებით 261 ხმა, უმრავლესობა კი აქვს სწორედ ამ ფრაქციას, თუმცა ეს საკმარისი არ იქნება და იქნება საჭირო სხვა ფრაქციების თანხმობაც. როგორც დავით არახამია ამბობს, ახლა უკრაინას ძალიან ჭირდება სწრაფი რეფორმები, რომელსაც ხელს უშლის ბიუროკრატია და მიხეილ სააკაშვილს განიხილავენ უკრაინაში როგორც წარმატებული რეფორმების ავტორს და ასევე იმ პირს, რომელიც ებრძვის ბიუროკრატიას და მას წარმატებით გამოსდის მისი დამარცხება. უკრაინას ყავს ქვეყანაში ასეთი დიდი რეფორმატორი და ასეთი მდიდარი ბიოგრაფიის ადამიანი. ყველა მიცის უკრაინაში თუ რამდენად რადიკალური ცვლილებების ინიციატორი იყო ის, რამდენად მდგრადი იყო მისი რეფორმები. ახლა უკრაინას სწორედ ასეთი მკვეთრი ცვლილებები სჭირდება. პრეზიდენტ ზელენსკის დიდი იმედი აქვს ამ რეფორმების. სამწუხაროდ, ზოგიერთი მათგანი ბიუროკრატიის გამო შეჩერდა. მიხეილ სააკაშვილი ცნობილია იმით, რომ ბიუროკრატია დაამარცხა. რეალურად ის არის ბიუროკრატიის გამანადგურებელი. დროებით თუ სურდა დანიშნა, მას პარლამენტის თანხმობა არ დასჭირდებოდა. პრემიერის ხელმოწერაც საკმარისი იქნებოდა, მაგრამ თუ კი მას სურს, რომ ხანგრძლივად იყოს ამ თანამდებობაზე, მაშინ მას უმრავლესობის თანხმობა დასჭირდება. ვფიქრობ, ამ პარასკევს სააკაშვილს ვიცე-პრემიერად დანიშნავენ. რა გავლენას იქონიებს ვოლოდიმირ ზელენსკის გადაწყვეტილება ქართულ-უკრაინულ ურთიერთობებზე? ჩვენ ეს შეკითხვას დაუსვით დავით არახამიას, ვინაიდან გვახსოვს, რომ პეტრო პოროშენკოს პირველადი გადაწყვეტილების შემდეგ საქართველოსა და უკრაინას შორის ურთიერთობები დაიძაბა, რაზეც დავით არახამია პასუხობს, რომ მიხეილ სააკაშვილი უკვე წლებია უკრაინაში ცხოვრობს, ის აქტიურად არის ჩართული ქვეყნის შიდა პოლიტიკაში და ამიტომ მისი გამოცდილება ქვეყანას სჭირდება. აქედან გამომდინარე, თუ კი უკრაინა გადაწყვეტს, რომ მისი შიდა რეფორმებისთვის მიხეილ სააკაშვილის გამოცდილება და უნარებია საჭირო, ეს იქნება პირველადი, რის მიხედვითაც მიიღებენ ისინი გადაწყვეტილებას, თუმცა ამ საკადრო გადაწყვეტილებამ კითხვის ნიშნის ქვეშ არ უნდა დააყენოს ორი სტრატეგიული ქვეყნის პარტნიორობა, თბილისი და კიევი კვლავ რჩებიან პარტნიორებად და ამ გადაწყვეტილების მიუხედავად ის ამბობს, რომ უკრაინის წინსვლა აუცილებლად გამოადგება საქართველოს. მიხეილ სააკაშვილი დიდი ხანია საქართველოში არ ყოფილა. ის უკრაინაში ცხოვრობს და უკრაინის პოლიტიკურ ცხოვრებაში აქტიურად არის ჩართული. ხშირად ჩანს მედიაში, ჩვენ მას ქართველ უკრაინელ პოლიტიკოსად აღვიქვამთ. ამიტომ საქართველოს რეაქციამ ხელი არ უნდა შეუშალოს, რომ ის ჩაერთოს უკრაინის პოლიტიკურ პროცესებში. მით უმეტეს, რომ მას სარგებლობის მოტანა შეუძლია ჩვენი მთავრობისთვის, ხალხისთვის და ეკონომიკისთვის. რა თქმა უნდა, საქართველო ჩვენი პარტნიორია. თუ კი უკრაინისთვის ეს წინსვლა იქნება, ეს საქართველოსაც გამოადგება.
მიხეილ სააკაშვილის წარდგენა ვიცე-პრემიერის პოსტზე მოხდა ძალიან მალე და დაჩქარებულად მიუხედავად იმისა, რომ ამაზე დიდი ხანია საუბარი მიმდინარეობს. ამ ეტაპზე მოგეხსენებათ, რომ უკრაინის რადაც, ისევე როგორც სხვადასხვა ქვეყნების პარლამენტებიც საგანგებო რეჟიმში მუშაობენ და დეპუტატების დიდი ნაწილი არის იზოლაციაში. ამიტომ ისინი ვარაუდობენ, რომ მოახერხებენ პარასკევს შეკრებას, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ კი არ იქნება ქუორუმი და უმრავლესობა, მხოლოდ ამ ვითარებაში შეიძლება გადაიდოს კენჭისყრა, მაგრამ როგორც მოისმინეთ, დავით არახამი ამბობს, რომ უმრავლესობა თავად შიდა მობილიზაციის გამოცხადებას შეეცდება, რაც შეეხება პეტრო პოროშენკოს პარტიას, ის ამბობს, რომ სავარაუდოდ პარტია მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგ მისცემს ხმას. მიხეილ სააკაშვილის ახალ პოსტთან დაკავშირებით ნათია გოგსაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. პრეზიდენტ ზელენსკის შეთავაზებას კი მიხეილ სააკაშვილი ფეისბუქის საკუთარ გვერდზე უკვე გამოეხმაურა საქართველოს მესამე პრეზიდენტი წერს. ჩემთვის დიდი პატივია პრეზიდენტ ზელენსკის შემოთავაზება ვიცე-პრემიერის თანამდებობაზე რეფორმების მიმართულებით მუშაობაზე. ასევე მე მქონდა ძალიან ინფორმატიული და სასარგებლო საუბარი პრემიერ შმიგელთან. ჩვენ განვიხილეთ ყველა შესაძლო თემა, რაზეც მე შეიძლება მუშაობა მომიწიოს მთავრობაში. ვიღებ ამ შემოთავაზებას დიდი პასუხისმგებლობის გრძნობით, რადგან ახლა არაა იოლი დრო ქვეყნისთვის. ჩვენს წინაშე როგორც მძიმე ეკონომიკური, ასევე მთლიანად ქვეყნისთვის რთული პერიოდია. ჩვენ გვჭირდება თამამი გადაწყვეტილებები და რეფორმები, წერს სააკაშვილი. და მესამე პრეზიდენტის ახალ თანამდებობას უკრაინის მთავრობაში ოპოზიციის შეფასებებიც უკვე მოჰყვა. ვლადიმირ ზელენსკიმ მიხეილ სააკაშვილს შესთავაზა თანამდებობა უკრაინის მთავრობაში ვიცე-პრეზიდენტის თანამდებობაზე რეფორმირების კუთხით. მანამდე მიხეილ სააკაშვილმა მოითხოვა შეხვედრა პარლამენტში, რომ რადას დეპუტატებს გაუზიაროს თავისი გამოცდილება, არა მხოლოდ საქართველოში, არამედ უკრაინაში. ძალიან უპრეცედენტოა, როდესაც სხვა ქვეყანა იწვევს უცხო ქვეყნის მოქალაქეს ფაქტიურად ესეთ მაღალ პოსტზე და აბარებს მას ძალიან მნიშვნელოვან მიმართულებას იმ რეფორმების, რომლის გატარებაზეც ფაქტიურად დღეს დგას უკრაინის სახელმწიფოს მომავალი. ეს არის საერთაშორისო აღიარება, რა თქმა უნდა, მიხეილ სააკაშვილის როგორც პოლიტიკოსის და ვფიქრობ, რომ ასევე არის ის მიღწევა, რომლითაც შეუძლია იამაყოს ნებისმიერმა საქართველოს მოქალაქემ და ნებისმიერმა ქართველმა. სოფლიოში არის ძალიან დიდი კრიზისი და ასეთივე კრიზისი არის უკრაინაში, საქართველოში და ყველა ხელისუფლება ცდილობს მიიზიდოს პროფესიონალები, ადამიანები გამოცდილებით, ვინც ამ კრიზისს გადაალახიებს. აი ეს ხდება სწორედ უკრაინაში ახლა, როცა მიხეილ სააკაშვილს გაუკეთეს შეთავაზება ვიცე-პრემიერობასთან დაკავშირებით. ეს არის კარგი მაგალითი იმის, თუ როგორ რა ნაბიჯებს დგავს დგავენ ნორმალური, ადეკვატური სახელმწიფოები იმისთვის, რომ კრიზისიდან გამოვიდნენ. მიხეილ სააკაშვილს დიდი გამოცდილება აქვს რეფორმების, იმ ტიპის რეფორმების, რომელიც ჭირდება სწორედ პოსტკრიზისულ პერიოდში ქვეყანას და პირდაპირ ვიტყვი, რომ ასეთივე რეფორმები სჭირდება საქართველოსაც და სამწუხაროდ სწორედ ასეთი რეფორმების გამოცდილება არ აქვს ქართულ ოცნებას. საპროტესტო აქცია მარნეულში დროებით შეწყდა. ადგილობრივი მოსახლეობა ხელისუფლების დაპირების შემდეგ დაიშალა, თუმცა აქციის მონაწილეები პროტესტის გაგრძელებას არ გამორიცხავენ. წითელ ზონად გამოცხადებული მარნეულის რაიონი დღეს დილიდან საპროტესტო აქციებმა მოიცვა. ქუჩებში ერთდროულად რამდენიმე სოფლის მოსახლეობა გამოვიდა. ადგილობრივები 5 სოფლიდან მარნეულის მერიის მიმართულები დაიძრნენ, მოგვიანებით კი მათ ცენტრალური მაგისტრალი გადაკეტეს. ადგილობრივები ამბობენ, რომ კარანტინის რეჟიმის და საგანგებო მდგომარეობის გაგრძელების გამო მოსახლეობა უკვე შიმშილის ზღვარზეა. მოვლენების ეპიცენტრში მთელი დღის განმავლობაში მუშაობდა ჩვენი ჟურნალისტი ჯეიხუნ მუჰამედალი. ახლა ის პირდაპირ ეთერში გვერდდება. ჯეიხუნ, რა შედეგით დასრულდა დღევანდელი აქცია? გამართულ ცოტა ხნის წინ საქართველოს კონკრეტის გზა მაგისტრალი გაიხსნა. მოსახლეობა და აქციის მონაწილეები იმ დრომდე არ დაიშალნენ, სანამ პრემიერ-მინისტრის მირჩეველი სოზარ სუბარი ადგილზე არ მივიდა. სოზარ სუბარსა და ადგილობრივებს შორის, აქციის მონაწილეებს შორის შეხვედრა გაიმართა, თუმცა ეს შეხვედრა კონკრეტული შედეგების გარეშე დასრულდა. მოსახლეობა აცხადებს, რომ თუ რეალური ქმედებები არ იქნება განხორციელებული, ისინი აქციებს გააგრძელებენ კიდეც და უფრო რადიკალურ ზომებსაც მიმართავენ. ასევე სოზარ სუბარი ადგილზე მისვლის მერე განცხადებაც გააკეთა, სადაც რადიო მარნეულმა ჩაწერა მისი კომენტარი, სადაც სოზარ სუბარი თქვა, რომ ეს აქცია არის პოლიტიკურად ორგანიზებული.
ჩვენ არ გავდივართ სოფლიდან სახელთან გარეთ, ჩვენ ვერ ვაჭრობთ და ვერ ვყიდრობ არაფერი. და იმედობ ჩვენ ბანკში ვალი მაყევდი, ბანკის ვალი როგორ უნდა დაფარა და იმედობ ჩვენ აქცია გავაკეთებთ დღეს. 40,000 ჩადებული მაქვს მიწაში. 5 თვე დაღამე ვიმუშავებ. ეხლა ეგ ბანკები როგორ გადავიხადო, როგორ ვიცხოვრო, ბავშვები როგორ გავიზარდო, რომ სახელმწიფოს პოსტერზე იდგნენ და ავიცი და კაროჩა და გავიდე. მიგრირებით გადაიჭრა იქ დაილაპარაკო რა ის არ გავანთავარა. გადაბზა პატარა ლოგისტიკური პრობლემები ისინი მათი გადაწყვეტა ხდებოდა ძალიან სწრაფად ისე როგორც ეს გადაწყვეტა დღეს და დღისა და ღამის ნებისმიერ დროს აქ მანქანები შემოვლენ და ომიკოლებდა. უბრალოდ პრობლემა იყო ორი ტიპის. ერთი ფასთან დაკავშირებით და მოსახლეობა რომელსაც ახსოვს შაშანდელი და შაშანტიძელი ფასი ითხოვს წელს იგივეს და იგივე ვერ იქნება იმიტომ რომ სოფლიო კრიზისმა თავისი ძაღი დაასწრა ყველას და ყველაფერს და მეორე პოლიტიკური შემადგენელი იმიტომ აღიქმნენ ადამიანები მოსულები რომლებიც ყველაზე მეტ ცდილობდნენ და რომლებიც ლაპარაკობდნენ არა პანულზე კიდურზე პანუჯოზე კომბოსტოზე არამედ ლაპარაკობდნენ არჩევნებზე და პოლიტიკაზე იმიტომ რომ მათ აქვს თავისი პოლიტიკური დისციპლინა. დღეს დილიდან უკვე გაიმართა მარნეულის სხვადასხვა სოფლებში აქცია, ორგანიზდებოდა სხვადასხვა მიმართულებით უკვე აქციების მსვლელობა. მთავარი აქციის მსვლელობა რა თქმა უნდა საქართველოსა და სომხეთის მაგისტრალზე იყო, თუმცა სანამ მაგისტრალი ჩაიკეტებოდა მარნეულის დაახლოებით 5-6 სოფელში იყო აქცია, სადაც მოსახლეობა აპროტესტებდა შექმნილ ვითარებას, არა მხოლოდ სოფლის მეურნეობის პროდუქტის რეალიზებას აპროტესტებდა, ასევე აპროტესტებდნენ იმასაც, რომ გზები ისე ჩაიკეტა და ისეთ შეზღუდვებები დაწესდა, რომ ისინი თავისუფლად მეც მოძრაობენ უკვე ეს კარანტინის კაცის ზომები მათ ხელში ამოიყვანა. ისინი მოსახლეობა სხვადასხვა სოფლებიდან უკვე დღის მეორე ნახევარში დაიწყეს მსვლელობით მოსვლა მარნეულის მერიის მიმართულებით, თუმცა მარნეულის სანამ მარნეულამდე მოვიდოდნენ მოსახლეობა აქციის მონაწილეები გადაწყვიტეს, რომ ცენტრალური გზა, ანუ მაგისტრალი სომხეთ საქართველოს შორის არსებული მაგისტრალი ჩაეკეტებინათ, ჩააკეტეს კიდეც, სადაც დიდი ხმაურიც იყო. პოლიცია ცდილობდა გზა გაიხსნა და ხელი შეეშალა მოსახლეობისთვის, თუმცა მოსახლეობა მაინც შეძლო გზის გადაკეტვა. ასევე შემდეგ რამდენიმე საათის მერე ადგილზე მარნეულის მერი და გუბერნატორი მივიდა, მოუწოდეს მოსახლეობას, რომ გზა გაიხსნა, თუმცა ესეც უშედეგო იყო. როდესაც მარნეულის მერი და გუბერნატორი ადგილზე მივიდა, მოსახლეობა სტვენით და სხვადასხვა პროტესტის მანიშნებელი საქციელით ისინი აღნიშნავდნენ, რამდენიმეჯერ გუბერნატორის სიტუაცია შეწყვიტეს, შეაწყვეტინეს, ასევე ადგილზე მიშა ასე სკანდირებებიც იყო, რამც გუბერნატორი გააღიზიანა, როდესაც მთავარი ჟურნალისტის მიმართაც რაღაც გაღიზიანება გამოიჩინა გუბერნატორმა, თუმცა როგორც ჟურნალისტი მე რაშუაში ვიყავი, მე აქამდე ვერ გავიგე. და ახლა ჩვენ შეგვიძლია იქ ადგილზე მისული ასევე სხვა პოლიტიკური ან ოპოზიციური ლიდერების კომენტარებიც მოვისმინოთ. სოფლის მეურნეობის პროდუქცია გაგვიფუჭდა, ჩვენ უპატრონოთ დავრჩით. ახლა მთლიანად ჩავკეტეს. უკვე ხელში ამოგვივიდა ყველაფერი. მოვდივართ, მთავრობას უნდა შევხვდეთ. ადგილობრივი ხელისუფლება თუ არ მოგხვედავს, მაშინ თბილისში წავალთ. ვერავინ შეგვაჩერებს. უკვე დასაკარგი არაფერი გვაქვს. ახლა აქ 6-7 სოფლიდან შეიკრიბა ხალხი და უფრო მეტიც მოვა. ეს ხელისუფლება რისთვის აირჩიეს? დღეს მარტო რომ დაგვტოვა. რამ გამოიწვია ეს? გეტყვით ახლა ყველაფერს. მოკლედ, გაზაფხული შევიდა. სრულ დატვირთულობაში შევიდა გაზაფხული. ამათ რა უნდა ველაპარაკო? ამათ საქმე არ აინტერესებს, ამათ პრობლემები არა. ეს არის პოლიტიკურად მართული. აი ეგ არის, მოდი. აი ეს არის ნაციონალების აქცია როგორც ვთქვათ. ბატონო შოთა.
იქით თქვენ ბრავო მიშას ყვირიან მიშას დრო არის ეხლა პოლიტიკას დრო არის თქვენი პროვოკატორები არიან გესწრება შეწუხებული რო ხარ ხო ზუსტად მე ვარ შეწუხებული სოფლის პროდუქცია აგრარული სოფლის პროდუქცია მიწაზე დაჭყოლები საქართველოს მარნეულში არის 90 წლებია და ხალხის ერთი თხოვნა არის დაახლოებით 100 თონები გავის ყველა სოფლებში ციტრი პამიდორი ყველა სატები დარჩა მიწაზე იმიტომ რომ თავრებიდან დახმარება მაგრამ რამდენიმე დღე ხალხის თხოვნა არც გუბერნატორი მოდის არც გამგებელი და არც არჩეული ხალხის მერი როგორმე უნდა გავაკეთოთ ის რომ სოფლის მეურნეობის საქონელი მოსავალი გავიტანოთ მარნეულიდან ეს ხალხი რას მოითხოვს ეგ აქ ხალხი დღეს შეიკრიბა დილიდან ჩვენ დავინახეთ ეს ლაივებით და ვნახეთ რომ მოსახლეობის ერთადერთი მოთხოვნა არის რომ სოფლის მეურნეობის მოსავალი გაიყიდოს სხვა გზები გაიხსნას რომ რაღაც ამაზეც არის გზების გახსნაზე არის საუბარი არა იმ მანქანებზე რომლებიც უბრალოდ რომ უნდა გაიარონ ივლეონ და ასე შემდეგ აქ საუბარი იმაზეა რომ სოფლის მეურნეობის მოსავალი მოსახლეობას ჰქონდეს შესაძლებლობა რომ გაიტანონ იმიტომ რომ ნახეთ აქ რა ხდება რეალიზება რომ მოახდინონ დიახ მარნეულში დღეს ვითარება ასეთი იყო თუმცა მინდა აღვნიშნო რომ მარნეულის ისტორიაში ასეთი ხალხმრავალი აქცია და მსგავსი ფართომასშტაბიანი მსვლელობა და აქცია აქამდე არ ყოფილა ეს ხალხი იმდენად ეჯულებული გახდა თავის მოსავლის გაფუჭებიდან გამომდინარე რომ ასეთ ქუჩაში მასშტაბურად გამოვიდნენ და შემდგომში რა იქნება დღეს გავიგეთ მთავრობამ რაღაც განაპირობები მისცა მოსახლეობას და მოსახლეობას ჩვენც დაველოდოთ თუ რამდენად შეასრულებს მთავრობა თავის განაპირობებს მადლობა ჯეიხუნ მუჰამედალი საუბრობდა მარნეულში გამართული უპრეცედენტოდ მასშტაბური აქციის შესახებ პირდაპირ ეთერში. ხელისუფლებას კი ისევ არ სჯერა, რომ ადამიანებს პოლიტიკური სიმპათიების მიუხედავადაც შეიძლება მოშივდეთ და ქუჩაში გამოვიდნენ. მმართველი პარტია მარნეულის პროტესტსაც ოპოზიციას აბრალებს და ამბობს, რომ შემოსავლის გარეშე დარჩენილი ადამიანების გაბრაზებას სწორედ ოპოზიცია მართავს. თამთა დოლენჯაშვილი გვერდდება ახლა ამ პოლიტიკური შეფასებებით პირდაპირ ეთერში. დიახ თამარ, სწორედ მარნეულთან დაკავშირებით დღეს არა მარტო ხმაური იყო სომხეთის საქართველოს დამაკავშირებელ მაგისტრალზე, არამედ ხმაური იყო საკანონმდებლო ორგანოში. სულ რამდენიმე წუთის წინ სწორედ ევროპული საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი გიგა ბოკერია გამოეხმაურა სხდომათა დარბაზში ამ საკითხს და ამ პრობლემის მოსაგვარებლად გარკვეული რჩევებიც მისცა მმართველ გუნდს. საკანონმდებლო ორგანოს ყოფილმა თავმჯდომარემ კი ირაკლი კობახიძემ დაასკვნა, რომ სწორედ ეს საპროტესტო აქცია, გაბრაზებული ხალხის საპროტესტო აქცია მარნეულში ოპოზიციის მიერ იყო ორგანიზებული. ამ ურთულეს ვითარებაში როგორი საფუძველიც არ უნდა ქონდეს აღშფოთების და აქვთ ეს საფუძველი ამ მთავრობის, თქვენი მთავრობის, აი ამ მთავრობის მიმართ თავი შეიკავო ნებისმიერი ქმედებისგან, რომელმაც შეიძლება სამართლებრივი წესრიგი, ანსამბლური წესრიგი დაარღვიოს. ეს არის კაფე ოპოზიცია, ჩვენი წარმომადგენლები ევროპული საქართველოსზე იქ არიან მარნეულში და ცდილობენ დაამშვიდონ ეს ხალხი. ოღონდ გაითვალისწინეთ ერთი რამე, ნუ ყვირი ხართ, შვიდათ იყავით. ერთი რამე გაითვალისწინეთ, როცა ზღვარს ხდება ვითარება, როცა ჩაკეტილი ყავს ხალხი კვირეებით, არაძლევს საშუალებას, რომ შანსი ქონდეს ოჯახი შეინახოს, შეუძლებელი შეიძლება გახდეს კონტროლი. თქვენზე და ჩემზე აღარ იქნება ვითარება. ეს უნდა გაითვალისწინოთ, ამაზე მოგიწოდებდით შვიდად. თქვენ კონსტრუქციული სიტყვა გიყვართ ხო? მე არ მიყვარს ეგ სიტყვა. შვიდად და კონსტრუქციულადაც. მაგრამ ყური არ შეიბერტყეთ. ბატონმა გიგა ბოკერიამ აღიარა, რომ მათი დაორგანიზებულია მარნეულის აქცია, თუმცა მას დამატებითი აღიარება არ სჭირდებოდა. ბატონი იმამგულევი და ბატონი სულეიმანოვი აქტიურად მონაწილეობენ ამ აქციაში, როგორც ლიდერები. კიდევ ერთხელ მოუწოდებ მათ, ნუ ეთამაშებიან ცეცხლს და ნაცვლად აქ ზოგადი მოწოდებებისა, რაც გავიგეთ ბატონი ბოკერიასგან, ჯობია აიღონ ტელეფონი, დაარეკონ იმამგულევთან და სულეიმანოვთან და დააბრუნებინონ ის ხალხი სახში, რომელიც მათ გამოიყვანეს ამ აქციისთვის. ეს იქნებოდა მათი მხრიდან სწორი ნაბიჯი. შესაბამისად, კიდევ ერთხელ მოგიწოდებ, ნუ ეთამაშებით ცეცხლს. რაც შეეხება მმართველი გუნდის ოპონენტებს, ისინი ამ პროტესტში ვერ ხედავენ უშუალოდ პოლიტიკურ მოტივს. ისინი ამბობენ, რომ სწორედ ამდენი გაბრაზებული მოქალაქე ქუჩაში დღეს კანონის დასარღვევად არავითარ შემთხვევაში არ გამოვიდოდა და ნომერ პირველი რჩევა, რაც მათ მმართველი ვერტიკალისადმი აქვთ, ის არის, რომ მათ აუცილებლად უნდა მოусმინონ მშიერ ხალხს. ორი კვირის წინ განვაცხადე მე და ნახეთ Facebook პოსტი მარნეულთან დაკავშირებით, რომ ამ ხალხისთვის უნდა მიცემოდა საკუთარი შრომის ნაყოფის რეალიზების საშუალება და აგერ როგორც ხედავთ
მოხდა სტიქიური საპროტესტო გამოსვლა, ხოლო რაც შეეხება ჩვენ წარმომადგენელს მარნეულში პირიქით მოუწოდებდა დაშლისაკენ და მოუწოდებდა საგანგებო მდგომარეობის რეჟიმის დაცვისაკენ. მაგრამ ხელისუფლება, როდესაც არავითარ ასე ვთქვათ სერიოზულ ეკონომიკურ პროექტებს აღთავაზობს, სამწუხაროდ ის შეეფეთება და შეხდება მსგავს შემთხვევებს და ნუ გავიწყდება, რომ მშიერი ადამიანის ერთადერთი ფორმა პროცესის საჯარო გამოხატვა. ეს არის ხალხის პროტესტი, მიუხედავად იმისა, რომ ეს არის გასაგები არის ეს წუხილი, ამაზე დიდი ხანია მარნეულში იყო მანამდე დისტანციური აქცია, როდესაც აბრახუნებდნენ ხვაბებზე, ხო აფრთხილებდა მოსახლეობა, რომ პრობლემა გვაქვს დისტრიბუციის შიმშილის და ასე შემდეგ. მიუხედავად ყველაფრისა, აბსოლუტურად ყველას მინდა მოუწოდო, რომ ესეთი ტიპის შეკრება არის ყველასთვის ძალიან საშიში და აბსოლუტურად გაუსაძლისი მდგომარეობა აქვს მესმის ადამიანებს, მაგრამ სიცოცხლის საფრთხე შეიძლება შეექმნათ მათ. ამიტომ აბსოლუტურად დაუშვებელია ესეთი ხალხმრავალი შეკრება. მეორე ხელისუფლება უნდა დაფიქრდეს, როდესაც შენ გადაწყვეტილებები ჩიხში ამწყდოს ადამიანებს, უნდა შეხედო. ამიტომ გვინდოდა დღეს ჩვენ დისკუსია, რა არის ოპტიმალური ოქროს შუალედი, რომელზეც უნდა გავიაროთ. მიჭირს გითხრათ ვისი პასუხისგებლობა, იმიტომ რომ ხელისუფლება აბრალებს ორ პარტიას, მათ უარყვეს ეს ინფორმაცია. მე მგონი რომ პირველ რიგში უნდა მოусმინონ იმ ადამიანებს, ახლა ვინც ითხოვს შველას. და ვისაც პრობლემა აქვს და იმის მიხედვით განისაზღვროს მე რასთან გვაქვს საქმე. მე არ მგონია ხა ვინმე საამ ვითარებაში ეხალისებოდეს მოაწყოს ხელოვნურად, ესე ვთქვათ, მასობრივი შეკრებები და არღვიოს კანონი. კანონი არ უნდა დაირღვეს, წესები უნდა დავიცვათ, მაგრამ მოქალაქეებს უნდა მოусმინოთ. ის რომ მოსახლეობას მიწის სამუშაოებთან დაკავშირებით პრობლემები აქვს შექმნილი არა მარტო მარნეულში და არა მხოლოდ აზერბაიჯანულ მოსახლეობას, არამედ კახეთშიც, იმერეთშიც, არ ვიცი, რაჭაშიც, ყველგან, სადაც საგაზაფხულო სამუშაოებია, თქვენ იცით, რომ ადამიანებს გადაადგილება ესაჭიროებათ, ეხლა ყველას მხოლოდ საკარმი დამონაკვეთს არ ამუშავებს, ხო? აქვთ აღებული ნაკვეთები, იქნება ეს ვაზი თუ სხვა კულტურები და ელემენტარულად მისვლა ჭირდებათ მანქანით იმ ადგილამდე და ამის საშუალებაც კი არ აქვს. ეხლა იმაზე არაფერი რომ არ ვთქვათ, რომ რეალურად ძალიან გაძნელებულია დამხმარე მასალების და სამუშაო, ასე ვთქვათ, მასალების შეძენა მაღაზიებში, რაიონებში განსაკუთრებით, ხო? ამიტომ ამ ფონზე უკმაყოფილება მოსახლეობის ბუნებრივია და გასაგებია ჩემთვის. მასშტაბური საპროტესტო აქცია მარნეულში ამ დროისათვის დასრულებულია, თუმცა ჯერჯერობით უცნობია როდემდე. მადლობა, თამთადოლენჯაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. 97 ხმით 10-ის წინააღმდეგ ქართულმა ოცნებამ და დამოუკიდებელი დეპუტატების ფრაქციამ საგანგებო მდგომარეობის გაგრძელებას მხარი დაუჭირეს. გადაწყვეტილებას კი წინ უძღოდა ხანგრძლივი დებატები, რომელიც სალომე ზურაბიშვილის საპასუხო სიტყვით დასრულდა. პრეზიდენტი შეურაცხყოფილია დეპუტატების შეკითხვებით იმის შესახებ, არის თუ არა ინფორმირებული ქვეყნის პირველი პირი საგანგებო მდგომარეობის ყველა შეზღუდვის დეტალზე და ისთვის ჭირდება ქვეყანას სალომე ზურაბიშვილის სიტყვებით, რომ ვთქვათ, კარანტინა. ოპოზიციის შეკითხვებმა სხდომათა დარბაზში მყოფი პრემიერის წარმომადგენელიც გააღიზიანა. ნინო სამყურაშვილი გვიერთდება ახლა დებატების დეტალებით პირდაპირ ეთერში. ნინო, რა იყო მთავარი კითხვები, რამაც გიორგი გახარიას ადმინისტრაციის ხელმძღვანელის გააღიზიანება გამოიწვია? მთავრობის ადმინისტრაციის უფროსი, რომელიც იყო გიორგი გახარიას პირადი წარმომადგენელი დღეს სხდომათა დარბაზში, გაბრაზდა იმის გამო, რომ ოპოზიცია, რასაც აპროტესტებს, ეს აკრძალვებით და შეზღუდვებით უნდას მანქანებთან დაკავშირებით, კომენდანტის საათთან დაკავშირებით არის არასწორი, რადგანაც ნათია მეზრიშვილის თქმით, ისე გამოყავს ოპოზიციას, რომ ყველა მოუწოდებს საზოგადოებას დაუმორჩილებლობისკენ, ეს კი აჩენს მისი თქმით ძალიან ბევრ კითხვებს და დღეს ნათია მეზრიშვილი ამბობდა იმასაც, რომ თუ მოქალაქეები არ დაემორჩილებიან ხვალ ან ზეგ აი ამ აკრძალვებს და შეზღუდვებს, მაშინ მისი თქმით პასუხისმგებლობა შედეგებთან დაკავშირებით ეპიდემიის აფეთქების შემთხვევაში უნდა აიღოს ოპოზიციამ. ოპოზიცია კი დღეს აპროტესტებდა იმას, რომ ხელისუფლების გადაწყვეტილებები აკრძალვებზე და შეზღუდვებზე არის დაუსაბუთებელი, ამას ერთვის ისიც, რომ არ არსებობს თუ როგორ უნდა გამოვიდეს ქვეყანა ეკონომიკური კრიზისიდან ეს გეგმა და შესაბამისად მასი თქმით ისინი მხარს ვერანაირად ვერ დაუჭერდნენ და ვერ აიღებდნენ პასუხისმგებლობას საგანგებო მდგომარეობის გაგრძელებაზე. მოვედით, ხმა უნდა მივცეთ რაღაცას, პირდაპირ გეტყვით, ვერ მივცემთ, რატო?
ხმა უნდა მიცოთ რაღაცას, რაც არ ვიცით რა არის. იმიტომ რომ საგანგებო მდგომარეობა თავისთავად დაცლილია შინაარსისგან, ის არის ინსტრუმენტი თქვენთვის მოცემული, ანუ მე თქვენ გეუნებით, გენდობით, იმიტომ რომ კრიზისია როგორც გენდეთ ერთი თვის წინ, მაგრამ შინაარსი თუ არ ვიცი და აქ ორი კომპონენტია შინაარსის. კიდევ ერთხელ ეკონომიკურად რას პირდები და მეორე, აი თქვენ თქვით რომ იქნება რაღაცა მოხსნა რაღაცების, ხო, ანუ რა გამკაცრების თუ შემსუბუქების ხარისხზე გავდივართ ამ ერთ თვეში. ეს თუ არ გვეცოდინება, უბრალოდ შეუძლებელია რომ ამაზე პასუხისგებლობა ავიღოთ. გადაერთეთ, ასე თქვათ, პირდაპირ საარჩევნო კამპანიაში შეზღუდეთ ყველანაირი საქმიანობა ოპოზიციისა, პირიქით მორალური ტვირთიც კი ავკიდეთ და კრიტიკაც კი აგვიგრძალეთ. ჩამოყალიბდა რაღაც ელიტარული კასტა. აბა ნახეთ ახლა გაიხედეთ ქუჩაში რა მდგომარეობაა, სავსეა მანქანებით. შეღავათებით ჩინოვნიკებს, ძალოვნებს, სასულიერო პირებს, ვიღაცების საშვები დაიარებიან, რომელსაც ხელისუფლებასთან დაახლოებული ადამიანები სარგებლობენ. ყოველი ეს ქმედება უნდა ყოფილიყო დასაბუთებული ჯანდაცვის კუთხით გასატარებელი აუცილებელი ზომებით. მაინტერესებს ქალბატონი მეზრიშვილი, რომელიც დღესა გამოაგზავნა გიორგი გვახახარიამ, თუ წარმოგვიდგენს იმ მიზეზს, რის გამოც ეს ადამიანი აქ არ იმყოფება. თუ უბრალოდ ხაზს უსვავს პარლამენტის ბუტაფორიულ ხასიათს და კიდევ ერთხელ ამბობს იმას, რომ რეალურად ის ანგარიშვალდებული ამ პარლამენტის წინაშე კი არ არის, როგორც ეს კონსტიტუციით არის გათვალისწინებული, არამედ ბუნკერში გამოკეტილი მოტიკტოკე პატრონის წინაშეა ანგარიშვალდებული. ამას ამბობს გახარია, როგორც ჩანს მისი აქ არ ყოფნით. მინდოდა სხვა კითხვების დამესვა, ის რაც პარასკევს უნდა გავიგოთ და დღეს არ ვიცით რა არის იქ ისეთი, რომლითაც შეიძლება ეს გადაწყვეტილება, ამ გადაწყვეტილების პასუხისგებლობა ჩვენც ავიღოთ, როცა შეზღუდვებზეა საუბარი და თუ ეს არ ვიცით, რა ელოდება ხვალ ამ ქვეყანას და ამ მოქალაქეებს, რა კონკრეტული ხედვა აქვთ, უბრალოდ სტატისტის როლში ყოფნა კენჭისყრის დროს მე პირადად ნამდვილად არ მინდა, თუ არ მექნება შესაძლებლობა კითხვების დასვა. როცა ჩვენ ასეთ საკითხებს ვსაუბრობთ, როგორ შეიძლება რომ აქ ჯანდაცვის მინისტრი არ იყოს? ეს ხო აბსურდი არის და მაროცა თქვა რომ ერთი კოვზის გამოყენებაო რელიგიურ რიტუალშიო. იწვევს თუ არა დაინფიცირებასო, აი ბატონი ლადო, თქვენ ექიმი ბრძანდებით, ეთანხმებით ჯანდაცვის მინისტრს, რომ კვლევას საჭიროებსო, ერთი კოვზის გამოყენება ათასობით ადამიანის მიერ იწვევს თუ არა დაინფიცირებასო, ეს კვლევას საჭიროებსო. რომ დაუსვა ეს კითხვა, მართლა ასე ფიქრობს თუ არა, ეს პოპულიზმი იქნება? და თქვენ მინდა გკითხოთ ქალბატონო პრეზიდენტო, თქვენც ესე ფიქრობთ, ეთანხმებით ჯანდაცვის მინისტრს, რომ ერთი კოვზის გამოყენება ათასობით ადამიანის მიერ რელიგიურ რიტუალში შეიძლება არ იწვევდეს დაინფიცირებას? და ამ პოპულიზმში რომ გადადიხართ, მოუწოდებთ არ დაემორჩილონ და ფაქტიურად ადამიანებს გონებაში უდებთ იმას, რომ ეს არ არის საჭირო. და დღეს აქ მთავრობის წარმომადგენელი და ქალბატონი პრეზიდენტი თითქოს მოვიდნენ, იმიტომ რომ ესე ჰაერზე გელაპარაკონ, არგუმენტები არ წარმოადგინონ და რაღაცა გაურკვეველ, ასე ვთქვათ, არგუმენტებზე დაყრდნობით თითქოს ესე ვითხოვთ საგანგებო მდგომარეობის გაგრძელებას. არ ითვალისწინებთ იმას, რომ ხვალ რომ მოქალაქეები არ დაემორჩილონ შეზღუდვებს, ამას შეიძლება მოყვეს იტალია, ამას შეიძლება მოყვეს ესპანეთი და თქვენ თუ ამ პასუხისმგებლობას იღებთ კი ბატონო, ნუ დაუჭერთ მხარს საგანგებო მდგომარეობის გაგრძელებას. როდესაც ეხლა აქ ისევ ორპოლუსიანობით გინდათ რომ ყველაფერი გადაათამაშოს უმრავლესობას, ეხლა გეტყვით ერთ რაღაცას. როდესაც პრემიერ-მინისტრი აქ აგზავნის წარმომადგენელს ქალბატონ ნათიას ადეიშვილის გამოზრდილ კადრს და იმ სულისკვეთებით გაჟღენთილ ადამიანს და ის მოდის აქ და კიდევ აქ ჭკუას გვარიგებს, ყველამ გაითავისოს რომ თუ ნაციონალურ მოძრაობაზე ესე საუბრობს ქართული ოცნება, აი აგერ არის ნაციონალური მოძრაობა და ცოტათი მე მგონი მოგზალებით ისაუბროს აქ როდესაც გამოდის დარბაზში პარლამენტში. ერთი დადებითი თვისება აქვს, ერთადერთი თუ შეიძლება ითქვას, აი ამ კორონავირუსს, რომ მან პოლიტიკური სპექტრის ლუსტრაცია მოახდინა ქვეყანაში და თქვენ ნახავთ შემოდგომაზე. თქვენ თუ რამდენიმე პროცენტი გქონდათ კიდე შანსი იმისა, რომ რაღაცა ორი კაცი შეგეყვანათ, რამდენ როგორ მიიღებდა, რას მიიღებდა, რა საზოგადოების ხარდაჭერა გექნება დარჩენებში, იმასაც ნახავთ ამ თქვენი გამოსვლებისა და ამ თქვენი სელობებისა და ქვეყანაში გაავრცელოთ ვირუსის ეპიდემია. დღეს განცხადება დებატების დასასრულს გააკეთა საქართველოს პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილი გაბრას და დეპუტატებზე და ოპოზიციაზე და მან თქვა მისთვის შეურაცხმყოფელი არის ის განცხადებები, რომელსაც ახლა დეპუტატები აკეთებენ ოპოზიციასთან, რომ თითქოს მას არ აქვს ინფორმაცია საგანგებო მდგომარეობის შეზღუდვებთან და აკრძალვებთან დაკავშირებით. სალომე ზურაბიშვილმა დღეს მოსახლეობას მიმართა და განმარტა, რომ ის შეზღუდვები, რაც არის დაწესებული, არ არის ისეთი შეზღუდვები, რომ საზოგადოებამ მისი შესრულება ვერ შეძლოს.
მინდა რომ ეხლა მივმართო ჩვენ მოსახლეობას და არავინ არ დაიჯეროს რომ ის საგანგებო მდგომარეობა რომელიც ვრცელდება დღეს ქვეყანაში არის ყველაზე მძიმე. პირიქით ჩვენ ამ სხვადასხვა ვარიანტებში რაც არსებობდა ის რაც დღეს არის გავრცელებული ქვეყანაში არის ძალიან ზომიერი საგანგებო მდგომარეობა. კარანტინა სიტყვა აქ იქნა გამოყენებული არასწორად. კარანტინა ვრცელდება მხოლოდ ზოგ ადგილას, სადაც კლასტერები იყო შემჩნეული და სადაც საჭირო იყო კარანტინა. საქართველოს პრეზიდენტმა როგორც მოისმინეთ ისაუბრა იმაზე რომ ის შეზღუდვები რომელიც ახლა არის დაწესებული არ არის ისეთი შეზღუდვები რომ საზოგადოებამ ვერ შეასრულოს შესაბამისად დღეს საგანგებო მდგომარეობის 22 მაისამდე გაგრძელებას საპარლამენტო უმრავლესობამ მხარი დაუჭირა ასევე მხარი დაუჭირეს დამოუკიდებელმა დეპუტატებმა რაც შეეხება მსუბუქი მანქანებით გადაადგილების აკრძალვას ის 27 აპრილის ჩათვლით არის ძალაში. მადლობა ნინო სამყურაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. მსოფლიო პანდემიის დროს შესრულებული ბერა და ბიძინა ივანიშვილების ტიკტოკი დღეს პარლამენტში პოლიტიკური ტიკტოკით გაგრძელდა. დაახლოებით 3 საათის განმავლობაში სხდომათა დარბაზში მწვავე დებატები მიმდინარეობდა. პრეზიდენტმა და ხელისუფლებამ საგანგებო მდგომარეობის გაგრძელების შესახებ საკუთარი არგუმენტები დეპუტატებს წარუდგინეს, თუმცა ოპოზიციისთვის ეს არგუმენტები საკმარისი არ აღმოჩნდა. საპარლამენტო უმრავლესობა დღეს იმასაც ამტკიცებდა, რომ მამაშვილი ივანიშვილების ცეკვა უკიდურესად დადებითი მოვლენაა საქართველოში და ოპოზიცია მთავარი ტიკტოკერის კრიტიკას უმიზეზოდ ცდილობს. გუშინ დიახ, ყველამ ვიხილეთ ივანიშვილების ოჯახის გამამხნევებელი ჰაკა ჰიპ-ჰოპის თუ რეპის სტილში, მაგრამ ვფიქრობ, რომ საზოგადოებას ბევრად მეტი სჭირდება ჩემთვის გაუგებარია. როდესაც საზოგადოება ელოდება შეკითხვებზე პასუხს, რატომ გახდა შეუძლებელი, რომ დღევანდელი სხდომა წარიმართოს განსხვავებული წესით იმისთვის, რომ გაისმეს პარლამენტში, სადაც ხალხის წარმომადგენლები შეიკრიბენ, ჩვენ მოვისმინეთ პასუხები შეკითხვებზე, რომელიც აქვს საზოგადოებას. ვფიქრობ, რომ უღირსი საქციელი იყო ეხლა, რაც ქალბატონმა სალომემ გააკეთა ტიკტოკი რომ ახსენა. ბიძინა ივანიშვილი არის ამ ქვეყნის სიმყარის განვითარების გარანტი და ეს თქვენ ძალიან კარგად იცით და ამიყავთ მუდმივად ამოღებული ეს ადამიანი მიზანში. იმიტომ არის რომ სულ მასზე ლაპარაკობთ და ისეთი პოზიტიური რამ რაც იყო და რაც ნახეთ გუშინ და რითაც ძალიან ბევრი ადამიანი გახალისდა და ძალიან ესე ვთქვათ კარგი ნაბიჯი იყო მათი მხრიდან ეს თქვენ რა თქმა უნდა გამოიყენეთ როგორც ლანძღვის კორიანტელის დაყენება. სისხლიანი გარჩევა რუის-ურბნისის ეპარქიაში ერთმანეთს სასულიერო პირები იარაღით დაუპირისპირდნენ. ვითარება მონასტერში იმდენად დაიძაბა, რომ ადგილზე პოლიციაც კი გამოიძახეს. მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით სასულიერო პირებს საუბარი არ სურთ, თუმცა მთავარმა არხმა დეტალების გარკვევა შეძლო. ჩვენი ინფორმაციით საქმის სავარაუდოდ მთავარი ფიგურანტი ყინწვისის მონასტრის წინამძღვარი მამა დავითია, რომელიც დირიდან კამერების წინ არ ჩნდება. სავარაუდოდ ცეცხლსასროლი იარაღი არქიმანდრით საბას სწორედ მამა დავითმა ესროლა და დაჭრა. მამა დავითმა დაჭრა მამა საბა? არა, არანაირ დაჭრა მოხდა რა და მამა დავით მithumetes როგორ დაჭრიდა? რა მოხდა? რატო არის ანუ ეს? არ ვიცი. ალბათ მორიგი შანტაჟი კიდევ და მორიგი რაღაცა ისეთი ეკლესიის. პოლიცია ხომ იყო გუშინ წინ გამოსული? არავინ არ ყოფილა. იარაღს ატარებდა მამა დავითი? რომც ატარებდეს გეტყვი ახლა მაგას თუ ატარებდა რა სისულეს მეკითხეთ. გამოძიება დაიწყო იარაღის შედენა შენახვის მუხლით შინაგან საქმეთა სამინისტრო. უკაცრავად ნონო ერთი წამი გაჩერდით. ჩვენი იარაღი არის ჯვარი, ლოცვა და წირვა ლოცვა, მეტი არაფერი. მამას საბასა და დავით შორის დაპირისპირება დიდი ხანია. არაფერი არ მოხდა რა, ტყული არის. გუშინ წინ ღამესაც გუშინაც და სულ აქა ვარ მე და არაფერი ინციდენტს არ მქონია ადგილი ჩემთან მონასტერში კოშკში აქა და ვართ წყდარატოვში და ვადიდებთ უფალს ეს არის მარცხენა ხელი ხო სად მაგ შეხო კურტ უნდა გავიხადო დაგანახოთ არა ხო ამბობთ მაგას და ფაქტი ეს არის ხო არის დაზიანებული ამე არაფერი თქვენი ჯერი ხო ხედავთ
თამარ ანთელავას მკვლელობაში ბრალდებული პოლიციელი დუმილს არღვევს. სოსო გაბრიაძე, რომელსაც სასამართლომ დღეს წინასწარი პატიმრობა შეუფარდა, ამბობს, რომ ნანობს მომხდარს და მის მიმართ წარდგენილი ბრალის შემსუბუქებას ითხოვს. ნასვამი პოლიციელის უმისამართო გასროლამ კი აღდგომის ღამეს ნუცუბიძის ქუჩაზე თამარ ანთელავას სიცოცხლე იმსხვერპლა, რომელიც ამ დროს სახლში იმყოფებოდა. პოლიციელს კი ბრალი 100 მერვე განზრახ მკვლელობის მუხლით წარუდგინეს. მიხეილ სააკაშვილის საპრეზიდენტო ბიბლიოთეკაში გაჩენილი ხანძრის გამო ბადრი ქათამაძეს სასამართლო მორთვიანი წინასწარი პატიმრობა შეუფარდა. გამოძიება მას სხვისი ნივთის განზრახ დაზიანებას ედავება, რაც 3-დან 5 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. მოსამართლე ნინო ჩახნაშვილმა პატიმრობა მას დისტანციურ სასამართლო პროცესზე შეუფარდა, რასაც ბრალდებულის პროტესტი მოჰყვა. ქათამაძე ამბობს, რომ მან დანაშაული პოლიტიკური მოტივით ჩაიდინა. ავაკეთა დავწვით და სწორადაც მოვიკეთე. მე პირადად ქათამაძე მესამე მსოფლიო ომი ეს და ისეთი დაგებუნდა გლობალ ვასწავლე ხარ ეს მიმართ ყველას მიმართ სიტყვა ისწავლა ხარ და ესენი არიან ტერორისტი პატიმრობას არ ვეთანხმებ. კი ბატონო, გასაგებია თქვენი პოზიცია. არა ადამიანებადაც სწორი და საერთოდ არანაირი ბრალდებული აცხადებს, რომ ის აღარ ჩაიდენ სახელდანაშაულს, თუმცა ბრალდებული ფიქრობ სადივს საუბრა იმასთან დაკავშირებით, რომ ბრალდებულის მხრიდან წარსულში არაერთხელ მოხდა მის მიმართ გამოყენებული შეღავათების და ასეთ თვალწინებული გარემოების დარღვევა, კერძოდ ის იმყოფება პირობით მშავლის, მან დაერვი ასევე გირაოს ქოშ ყოფნას მასპირაციად აღნიშნული გირავაც და ქონია დედაფილი, ფიქრობ, რომ სხვანაკლებად კაცრახოს ხდება ნამდვილად ვერ მოუწევს იმ მიზნების მიღწევას და ვერ იქნება საფუძველი იმისგან დაცული, რომ ბადრი ანთელავაძე მომავალში აღარ ჩაიდინოს დანაშაული. ბრალდებულ ბადრი ქათამაძის მიმართ აღკვეთის კომისიების სახით გამოყენებული იქნეს პატიმრობა, ბრალდებულ ბადრი ქათამაძეს პატიმრობის ვადის სათქვა დაიწყოს ფაქტობრივი დაკავების მომენტიდან 2020 წლის 19 april's 22 საათსა და 52 წუთიდან ბრალდებული მოთავსებული იქნეს სპეციალურ პენიტენციურ სასამართლო აცხადებს და შესაბამისად დაიცავით წესრიგი. პენიტენციური სამსახურის შესაბამის დაწესებულებების განჩინების ასლები გადაეცეთ სასამართლო პროცესის კოდექსის 206 მუხლის მე-7 გადმოგვეწინებულ პირებს და ორგანოებს წინა სასამართლოს ხვდომა დაიმსახურა 2020 წლის 11 ივნის 13 საათზე თბილისის საკრებულოს სასამართლოში ხარების დაევალოთ წინა სასამართლოს გამართვამდე ბატონო დაიცავეთ წესრიგი. 36 წლის მესაზღვრის ბესიკ იოსელიანის მკვლელ შინაგან საქმეთა სამინისტრო ამ დრომდე ეძებს. მულახში სასაზღვრო პოლიციის თანამშრომელი მისივე კოლეგამ და ახლო მეგობარმა ბესიკ ნავერიანმა სამსახურებრივი მოვალეობის შესრულების დროს მოკლა. რატომ დაუპირისპირდნენ მეგობრები და თანასოფლელები ერთმანეთს უცნობია. მკვლელობის შემდეგ ნავერიანი შემთხვევის ადგილიდან მიიმალა. სავარაუდოდ ის თავს ტყეს აფარებს. ბესიკ იოსელიანის ოჯახი კი მკვლელის უმკაცრესად დასჯას მოითხოვს. ბესიკ ნავერიანმა როგორ დატოვა? არა, თქვენი საქმე პრესამ სახურს მოარქვა. თქვენ გადაიყვანეთ ასეა საუბარი. გადაიყვანეთ ასეა საუბარი. როგორ დატოვა? თქვენი მონაწილეობა. ვინ ბესიკ იოსელიანმა იმას მიეჭიეთ ყველა? ვინ? რომელიც მკვლელობაში არის სავარაუდო დამნაშავე. ჩვენი მოთხოვნა არის, რომ რატო არ ჩაბარდა? თვითონ და უნდა დაიჭიროთ მკვლელი. იმალება რატო არ ჩაბარდა პოლიციას ახლა? უნდა ჩაბარდეს პოლიცია. სოფლის მოთხოვნა რა არის? ესა სოფლის ყველას მოთხოვნა ასეა. და ოჯახის. ორივე ოჯახის არიან.
კორონავირუსით გარდაცვლილთა რაოდენობა საქართველოში 5-მდე გაიზარდა. გარდაცვლილი 68 წლის მამაკაცია, რომელიც პირველ საუნივერსიტეტო კლინიკაში მკურნალობდა. მისი ინფიცირების ისტორია ბოლნისის კლასტერს უკავშირდება. COVID-19-ით ინფიცირებულთა რიცხვი კი საქართველოში უკვე 411-ია. სამწუხარო ამბავია და გარდაიცვალა ერთი პაციენტი 68 წლის ბოლნისის კლასტერიდან მამაკაცი, რომელიც ჩვენთან აპარატულ სუნთქვაზეა უკვე კარგა ხანია. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ჩვენთან რეანიმაციაში 9 პაციენტი მკურნალობდა, აქედან 7 აპარატულ სუნთქვაზეა, 3 კრიტიკულ ტერმინალურ მდგომარეობაში. ერთ-ერთი მათგანი იყო ეს პაციენტი, რომელსაც ჰქონდა გადატანილი მიოკარდიუმის ინფარქტი, გულის უკმარისობა, სუნთქვის წვავე უკმარისობით შემოვიდა ჩვენთან და ამიტომაც მოხდა მისი აპარატზე გადაყვანა. კორონავირუსის მკურნალობის პროტოკოლზე დავა კი არ წყდება მთელ მსოფლიოში, მათ შორის ევროპაში. დაპირისპირების ერთ-ერთი მთავარი თემა პრეპარატი პლაქვენილია, რომელიც აქტიურად გამოიყენება ეგრეთ წოდებულ მარსელის პროტოკოლში. მალარიის საწინააღმდეგო პრეპარატი ექიმის მკაცრი მეთვალყურეობის დროს სხვადასხვა დაავადებების სამკურნალოდ ინიშნება, თუმცა COVID-19-ის წინააღმდეგ მისი გამოყენება ფრანგულ სამეცნიერო წრეებში დიდ უთანხმოებას იწვევს. როგორ მიმდინარეობს დებატები საფრანგეთში, ამას უფრო დეტალურად ახლა მაია გოგსაძე მოგვიყვება. ჰიდროქსიდ ქლოროქინთან დაკავშირებით საფრანგეთის სამეცნიერო წრეებში დიდი დისკუსია მიმდინარეობს. ზოგიერთები მიიჩნევენ, რომ ეს არის მედიკამენტი, რომელიც ძალიან ეფექტურია კორონავირუსთან ბრძოლის საქმეში. ზოგიერთები კი მიიჩნევენ, რომ შეიძლება ამან კორონავირუსისგან გამოწვეულ მავნე და საზიანო ეფექტებს უშენოს, მაგრამ ზოგიერთ სხვა ორგანოს ადამიანისას ისეთი მავნე ზიანი მიაყენოს, რომ შეიძლება ლეტალური შედეგიც კი დადგეს. საფრანგეთში ამ პრეპარატის უპირობო მხარდამჭერად ითვლება პროფესორი დიდიე რაუტი, რომელიც მარსელის ინფექციებთან ბრძოლის სამეცნიერო კვლევითი ინსტიტუტის დირექტორია და ის ამბობს, რომ შესაბამისი პროტოკოლის შემთხვევაში ეს მედიკამენტი შეიძლება იყოს უკიდურესად ეფექტური ანტიბიოტიკთან კომბინაციაში, მხოლოდ დასაწყის და ოდნავ მწვავე სტადიაში, ხოლო როდესაც ვირუსი უკვე ძალიან ღრმა ფაზაში შედის, ასეთ დროს უკვე ამ პრეპარატის გამოყენებას არანაირი აზრი არ აქვს. უნდა აღინიშნოს, რომ ეს პროფესორი ცოტა ხნის წინ პრეზიდენტმა მაკრონმაც მოინახულა და საინტერესოა ამ ინსტიტუტის მიერ გამოქვეყნებული სტატისტიკა, რომლის მიხედვითაც მაგალითად 1000-ზე მეტი დაინფიცირებული, რომელიც ამ პრეპარატით იკურნებოდა, თითქმის ყველა განიკურნა, მხოლოდ ერთია გარდაცვლილი. პლაქვენილი არის დებატების თემა მთელ მსოფლიოში და როგორც ახლა ბოლო დღეებში ხვდები საქართველოშიც, მიმეჩნია, რომ ჯანსაღი დებატი და მოსაზრებების გაცვლა ამ შემთხვევაში სრულიად მისაღები არის, მაგრამ არ მგონია, რომ ამან არ უნდა მიიღოს სხვა სახე, რაც ვთქვათ, სამეცნიერო დებატს სცდება და ამის ნამდვილად სამწუხაროდ მეჩვენება. პლაქვენილი ეს არის მარსელის პროტოკოლი, რომელიც შემოთავაზებული იქნა ერთ-ერთი მსოფლიოში ძალიან ცნობილი ადამიანის, რომელიც არის ასეთი მოსაზრებას დადის, მე თვითონ არ გადამამიწვევია, რომ პროფესორი რაუტი არის დღეს ის ადამიანი, რომელსაც მსოფლიოში ყველაზე მეტი კვლევა აქვს დაწერილი. ამ პროფესორმა გამოსცა პირველად იდეა, განაცხადა, რომ არის პლაქვენილის ანტივირუსული აქტივობა, რომელიც მან ჯერ კიდევ SARS-CoV-ის პირველ ეპიდემიაზე შეემჩნია, ასევე მან გამოიყენა ეს პლაქვენილი მსუბუქი, ანუ არც ისე ძალიან ავადმყოფ ადამიანს და კრიტიკა პირველი ის არის, რომ ისეთ ინფექციაში და ისეთ ფორმაში ამის გამოყენება, როდესაც ვიცით, რომ 85% ისედაც მსუბუქად გაივლის, ანუ როგორ შეიძლება თქვათ, რომ პლაქვენილმა რაღაცა დამატი შემატა ამას. ფრანგი მკვლევარების ბოლო დაკვირვებით ვირუსის გავრცელების ტენდენციამ აშკარად ძალიან იკლო, რომელიც შეიძლება იყოს დამოკიდებული მრავალ ფაქტორთან. ამბობენ, რომ ერთ-ერთი ამ დინამიკის შემცირების გამომწვევი ფაქტორი შეიძლება იყოს დათბობა, რომელმაც ვირუსის შესუსტება გამოიწვია და ნელ-ნელა შეიძლება წავიდეს. თუმცა სტატისტიკური მონაცემები მაინც საგანგაშო ხდება. ამ დროისათვის საფრანგეთში 158,000-ზე მეტი ინფიცირებულია და საბოლოოდ 24,000-ზე მეტს მიაღწია გარდაცვლილთა რაოდენობა.
მაია გოგსაძე საუბრობდა საფრანგეთიდან პირდაპირ ეთერში. COVID-19-ით ინფიცირებული პაციენტების სამკურნალოდ ჰიდროქსიკლოროქინის და აზითრომიცინის კომბინაციით მკურნალობა არ არის მისაღები. ამის შესახებ რეკომენდაცია სამედიცინო სფეროს ექსპერტების ჯგუფმა გასცა, რომელსაც ამერიკის ინფექციურ დაავადებათა ინსტიტუტის დირექტორი ენტონი ფაუჩი ხელმძღვანელობს. ამერიკული მედია წერს, რომ ექიმი ფაუჩი და დონალდ ტრამპი ხშირად კამათობდნენ მკურნალობის ამ მეთოდზე. პრეპარატი პლაქვენილის საერთაშორისო სახელი სწორედ ჰიდროქსიკლოროქინია, მათ COVID-19-ის საწინააღმდეგოდ საქართველოშიც იყენებენ. და ახალი რეგულაცია სასოფლო-სამეურნეო სამუშაოების განხორციელებისთვის რეგიონებში დილის 6-დან 8 საათამდე და საღამოს 6-დან 7 საათამდე მსუბუქი ავტომობილებით გადაადგილება დაშვებულია. კახეთის სოფლებში ფერმერების ერთი ნაწილი მთავრობის გადაწყვეტილებას არ ეთანხმება და მიიჩნევს, რომ დადგენილი დრო მათთვის მიუღებელია და არ გამოირიცხება, რომ საგაზაფხულო სამუშაოების შესრულება ვერ მოახერხონ. რასყვებიან მევენახეები და როგორია ოპოზიციის შეფასება ამ საკითხზე, ჩვენი ჟურნალისტი ია გულიაშვილი გვერდდება ახლა კახეთიდან პირდაპირ ეთერში, რომელიც ფერმერებს ესაუბრა. ავტომობილებით გადაადგილების შეზღუდვის წესის გამო პრობლემები ექნებათ სოფელში მცხოვრებ მევენახეებს. მათი უმეტესობა, რომლებსაც მიწის ნაკვეთები და ვენახების სახლიდან მოშორებით აქვს, ამბობენ, რომ აგროვადებით დაწესებული შესაბამისი სასოფლო-სამეურნეო ოპერაციების შესრულებას ვერ ახერხებენ. როგორც ისინი ამბობენ, იმ შემთხვევაში თუ ხელისუფლებამ რეგულაცია სრულად არ გააუქმა, არ გამოირიცხება, რომ მოსავლის გარეშე დარჩნენ. პრობლემები ექმნებათ იმ ადამიანებსაც, რომლებიც თავს ერთწლიანი კულტურების მოყვანით ირჩენენ. გლეხების ნაწილისთვის მიუღებელი აღმოჩნდა რეგულაციის ნაწილობრივ გაუქმება, რაც ითვალისწინებს იმას, რომ სასოფლო-სამეურნეო სამუშაოებისთვის გლეხს საშუალება ექნება დილის 6-დან 8 საათამდე, ხოლო საღამოს 18-დან 19 საათამდე საკუთარ ვენახში ავტომობილით გადაადგილდეს. როგორც ადგილობრივები აცხადებენ, ეს მათ პრობლემას არ მოხსნის. ეხლა ადგილები მაქვს ისევ დარჩენილი, რომელიც დასათესი მაქვს, ზოგი მოსახნავი ვერ მივდივართ, ტრანსპორტი არა გვაქვს, ტრაქტორი რო ვნახოთ კიდეც. ის თავის გვერდზე არ დამსვავს და არ წამიყვანს და სადღაც 5-6 კილომეტრია. ვაზი გვაქვს ჩასაყრელი, ვერ გაგვიტანია, ვერ ისა დაგვიმყნია იმის გულისთვის, რომ ეს შეზღუდები და ისინია. და გვიფუჭდება მოტანილი მასალა ისე გვიდევ სახლებში. აღარ ვიცით რა ვქნა, დასათესები გვაქვს, სიმინდი, ლობიო, ყველაფერი, ვერ ავხნავთ, ვერ კულტივაციას ვერ ვაკეთებთ და ესე ვართ შეჩერებულები. თანძა ვერ ჩავდივართ, იმიტომ რომ სადღაცას 8 კილომეტრია და იქ ფეხით როგორ ჩავალთ. აი აქ მაქვს ადგილი, აქ ამთესა და დაბლა მოსახლავი დაგვჭა კიდე ვერა. ვერ ჩავდივართ ხო, ყველაფერს უნდა დევნა, ტრანსპორტს უნდა დევნა. რეგულაციის ნაწილობრივ მოხსნას დაცინვა დაფასებენ ოპოზიციაში. ნაციონალურ მოძრაობაში აცხადებენ, რომ საგაზაფხულო ხნათესვის ეტაპი ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია სოფლად მცხოვრები ფერმერებისთვის და ხელისუფლებამ მათ ეს უფლება შეუზღუდა. ამ საკითხთან დაკავშირებით დღეს კომენტარი გააკეთა კახეთის გუბერნატორმაც. აღნიშნული გადაწყვეტილება არის ძალიან მნიშვნელოვანი განსაკუთრებით რეგიონებისათვის, კონკრეტულად კახეთის რეგიონისათვის, იმიტომ რომ იწყება ეხლა საგაზაფხულო სამუშაოები და ეს პერიოდი, რა თქმა უნდა, დიდ კომპანიებისათვის შედარებით ადვილი გადასატანი იყო, იმიტომ რომ მათ მიკროავტობუსების მეშვეობით გადაყავდათ სოციალური წესების დაცვით, რა თქმა უნდა, თავისი მუშახელი, მაგრამ უამრავი არის წვრილი მცირე მევენახე ფერმერი, რომელთა ინტერესებშიც შედიოდა, რომ თავისი საკუთარი მანქანით საშუალება ჰქონდათ სავარგულებამდე მისვლისა და შემდგომ უკან დაბრუნებისა. ეს არის ამ ადამიანების დაცინვა და ფეხქვეშ გათელვა. თქვენ წარმოგიდგენიათ, რა მდგომარეობა შეიძლება იყოს ამ პერიოდის განმავლობაში, როგორც იმ გზებზე, ისე იმ მაღაზიებთან, რომელ მაღაზიებთანაც შეიძლება ადამიანებს გაუჩნდეთ სურვილი, რომ შეჩერდნენ და საკვები შეიძინონ. ფაქტიურად დღევანდელი ხელისუფლების მთავარი გადაწყვეტილებები ეფუძნება ერთ რამეს, რომ როგორ შეზღუდონ ადამიანები. არც ერთი გადადგმული ნაბიჯი ჩვენ არ გვინახავს, როგორც ადგილობრივი ხელისუფლების მხრიდან, ისე ცენტრალური ხელისუფლების მხრიდან, რომ რამე მხარდაჭერა დაენახათ ადამიანებს. ამდე სხვა რეგულაციების შესახებ კამათი და განხილვა საქართველოს პარლამენტში რამდენიმე საათის განმავლობაში გაგრძელდა. მთავრობის გადაწყვეტილებით ავტომობილებით გადაადგილების შეზღუდვა 27 აპრილამდე, ხოლო საგანგებო მდგომარეობა 22 მაისამდე გაგრძელდა.
მადლობა ია გულიაშვილი საუბრობდა კახეთიდან პირდაპირ ეთერში. თბილისის მერი ავტომობილების გადაადგილებაზე დაწესებული რეგულაციების ტრადიციად ქცევის ინიციატივით გამოდის. კახი კალაძე ამბობს, რომ შეზღუდვების გაუქმების შემდეგაც კვირაში 2 დღე, მაგალითად შაბათ-კვირა, შესაძლებელია მსუბუქი ავტომობილებით გადაადგილება აიკრძალოს. თბილისის მერი ამბობს, რომ ამით შესაძლებელი იქნება იმ მონაცემების შენარჩუნება, რაც ჰაერის დაბინძურების თვალსაზრისით დედაქალაქშია შექმნილი. როდესაც უკვე აღდგება მოძრაობა, როდესაც დაიწყებს მუშაობას შესაბამისი სამსახურები, გვაქვს ეგეთი იდეა და გვინდა უბრალოდ კითხვის სახით დავსვათ ეს ჩვენი იდეა და მაინტერესებს საზოგადოებიც მოსაზრება ამასთან დაკავშირებით. კვირაში 2 დღის განმავლობაში, მაგალითად შაბათი კვირა, ხო არ გავაკეთოთ აკრძალვა კერძო ავტომობილების და დავტოვოთ მხოლოდ საზოგადოებრივი ტრანსპორტი, რომ შესაძლებელი იყოს იმ აუცილებლობის პირობებში გადაადგილება თავისუფლად შეძლონ ადამიანებმა, როგორც ავტობუსებით, ასევე მეტროთი. მთავარი თემებით პირდაპირ ეთერში რეკლამის შემდეგ ბრუნდებით.